მზადდება თუ არა ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალება კითხვაზე პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს. აუდიო ჩანაწერების გავრცელების შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ დადგენილა მიხეილ სააკაშვილსა და ნიკა გვარამიას შორის სატელეფონო საუბარი იყო თუ არა სახელმწიფოს წინააღმდეგ შეთქმულების მცდელობა, ქვეყნის პირველმა პირებმა ყოფილი მაღალჩინოსნების სატელეფონო საუბარში ხელისუფლების დამხობის ნიშნები დაინახეს. Вот это ходит революция сцена, вот это хас дачушки, но гамагдет, но баррикадеви. И шовет байвикеви, რომელი დაიცავენ. То есть сабо джамше сроли дамთავრდება. Могли окна. Ромсова. Карги ра дамилагдება ეხა просто გონებაში დღეს საღამე რომ გამოვიძინებ და ხვალტიდან მიხედავ რა. გუშინ აღნიშნული აუდიო ჩანაწერის ეთერში გასვლის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დღეს განმარტა თუ რატომ აღძრა 24 ოქტომბერს საქმე 315-ე მუხლით, რაც სახელმწიფო ხელისუფლების დამხობას გულისხმობს. ლევან იზორიას თქმით, აუდიო ჩანაწერის ავთენტურობის დასადგენად მათ უკრაინის შესაბამის სამსახურსაც მიმართეს. ამა წლის 24 ოქტომბერს უკვე დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 315-ე მუხლის პირველი ნაწილით, რაც ითვალისწინებს შეთქმულებას სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად. მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ასევე მოხდება მედიით გავრცელებული ჩანაწერების წარმომავლობისა და ავთენტურობის დადგენა, ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება. დაუშვებელია უცხო ქვეყნის მაღალჩინოსანი ერეოდეს ქვეყნის შიდა პოლიტიკაში და გეგმავდეს რაიმე ტიპის არეულობას. ასე შეაფასა გავრცელებული ფარული აუდიო ჩანაწერი საქართველოს პრეზიდენტმა. დაუშვებელია უცხო ქვეყნის მაღალჩინოსანი ერეოდეს ქვეყნის შიდა პოლიტიკაში და გეგმავდეს რაიმე ტიპის არეულობას. მოუწოდებ მოქალაქეებს სიმშვიდისკენ. დარჩნენ კონსტიტუციურ ფარგლებში და არ აყვნენ ავანწურებს. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ რჩები კონსტიტუციური წესრიგის, ადამიანის უფლებების და მედიის დამოუკიდებლობის გარანტად. გავრცელებულ აუდიო ჩანაწერს ყოფილი ხელისუფლების ამორალური სახის გამომხატველი კიდევ ერთი მაგალითი უწოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებსაც მიმართა და მოუწოდა დაფიქრდნენ, რათა არ მოხდეს მათი ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოყენება და უნებურად არ აღმოჩნდნენ შესაძლო შეთქმულების თანამონაწილეები. მართავ ჟურნალისტებს და ყველას, კარგად დაფიქრდით, რომ არ მოხდეს თქვენი გამოყენება ვიწრო პოლიტიკური ინტერესების განსახორციელებლად. არაგონცეთ უნებურად, მეცით უნებლიეთ მონაწილენი ან თანამონაწილენი ამ პროვოკაციის, ამ შესაძლო შეთქმულების. გამოქვეყნებულ ჩანაწერებთან დაკავშირებით დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ნიკა გვარამიას დაკითხვა 5 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. მთავარი პრობლემა, რაც გამოძიებას ამ ეტაპზე აქვს, ეს არის მიხეილ სააკაშვილთან ჩემი საუბრის სრულიად არასწორი ინტერპრეტაცია, განაცხადა დაკითხვის შემდეგ ნიკა გვარამიამ. მთავარი პრობლემა, რაც გამოძიებას უკვე ამ ეტაპზე ჩანს რა აქვს, ეს არის ჩვენი საუბრის მიხეილ სააკაშვილთან ჩემი საუბრის სრულიად არასწორი ინტერპრეტაცია. როგორც ჩანს, ძალიან ჭრით ტერმინები ყურს, მაგალითად ისეთი როგორიც არის ბოევიკი, რევოლუციური სცენარი, შეიძლება ეს მართლა ეხამუშება ყურს, მაგრამ თავისთავად ცხადია, რომ აქ არავინ არ გულისხმობს სახელმწიფო გადატრიალებას, საუბარი არის ტელეკომპანია რუსთავიორის დაცვაზე. აუდიო ჩანაწერში კიდევ ერთი პირი ფიგურირებდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კითხვებზე პასუხის გაცემა ყოფილი ხელისუფლების ერთ-ერთ მაღალჩინოსანს, გიგა ბოკერიასაც მოუწია.